ესმა ოდესმე წმიდასა მას ერთსა ვისთვისმე მთავართაგანისა მის ქალაქისა, ვითომე ძვირსა იხსენეს მოყვასისა თვისისა. მაშინ მიავლინა და ასწავებდა მრავალთა სიტყვითო, ხოლო იგი არაერთთა რაიმთაცო დაეგო ძმასა თვისა. მოკლედ არ პატიობდა ვიღაც მთავრისთვის შეიტყო, რომ რომელიღაც ერთ-ერთი ქალაქის მესვეური არ პატიებდა ადამიანს. მაშინ დაიბარა, ესე იგი ვითომ რაღაც საქმე ქონდა და აღდგა და შეწირა ჟამი და ჩაატარა ეკვდერსა თვისა და არავინ იყო მისთანა გარნა კაცი იგი სვინკელი იოანესი, მისი უშუალო, ესე იგი თანაშემწე მესენაკე, ესე იგი მარტო სამი ადამიანია წირვაზე, ეს წირვას ატარებს. მოკლედ რომ მივიდნენ, ესე იგი რომ მივიდნენ უკვე ჩაატარეს წირვა დაამთავრეს და ამას ვუთხრა, რომ თან საქმე მაქვს შენთანო და წირვის მერეო და მოკლედ წირვა დაამთავრეს, წირვის ბოლოს ითქმება მამაო ჩვენო, ეს ყველა მიცით, ხო? და როდესაც ერთად სამივე მოდის, ყველამ ერთად ვთქვათ მამაო ჩვენო. დაიწყეს მამაო ჩვენოს თქმა და როდესაც მივიდნენ იმ სიტყვებამდე და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდე მან ჩვენ და ამან იოანემ ანიშნა ამ თავის მესენაკეს და ესენი გაჩუმდნენ. და მარტო ამან თქვა ეს სიტყვები ამ კაცმა. ხო და იოანემ უთხრა, ერთ წამს გაჩერდიო, რას ამბობ ეხა გესმისო შენ თვითონო. და შეეშინა, ამ კაცს შეეშინა და მოიდრიკა მუხლი და თაყვანისცემი და უთხრა, რაიც აუბრძანო მონასა შენსა უყო ეგრეთ, აი რასაც მეტყვი იმას გავაკეთებ. აი ესეთნაირად, მოკლედ ასწავლა ჭკუა.